Sagamum should be set, she had reality, sa informatio gamisho, but risum tower and web swig, a calda, nigagat snobbed. Ergnich incident abyss provinces, Adam Mazere, Girabis mechanism, Miss Fargab, she shahodra, hutisa, his gamalo, Bashim dinarobda. Sam to any pausisham, the gammer to Lishahodra, Gubera Bullets, Hinwalis, Amamad Genelma, Egor Cochema, Ugoment, Arudatova. Erokashiris at Amamad Gelobam, Shahodris Carab, and Miss Lisashwalaba journalist, Epsom Hold, Masham, the Gmistarat, Ogubera Bullets, Hinwalis, Amamad Geleb, Mashahod. Sad Gelidat was. Otrozoriat Atuna Shulisi, Sakit Hirat, Ergnetis, Totmati Sectam, Risha Hodris, Chashlis Mizazi Gartat, Revandel Shahodraze, Arda Smola. Kansahil Walitertmet Sakit Shorisi Quartil, Datuna Shulisum, Klobisakme, Aseve, Okupirabula Halgorshi, Gaul, Vitarabashi, Gardet Sreli, David Basharuli Sakman. Shahodraze Gani Hilesis, Problema Biromelitz, Saukubatio Zulshi at Gilobrim, Mosaklobas, Gadat Gilabistro Sekneba. Ergnechi Bolu Shahodridan Tremde. Საოკუპაციო ხაზთან საქართველოს 12 მოქალაქე იყო დაკავებული. Განვიხილეთ, წინა შეხვედრიდან დღემდე დაფიქსირებული ყველა მნიშვნელოვანი ინციდენტი, რომელიც საფრთხეს უქმნის ადგილზე არსებულ უსაფრთხოების გარემოს. Განსაკუთრებული ყურადღება კვლავ გავამახვილეთ ჩვენ არჩილთა ტატონაშვილის სასტიკი მკვლელობის ფაქტზე. Ვისაუბრებთ კვლავ David Basharulis, გარდაცვალებასთან დაკავშირებით არსებულ პასუხგაუცემელ შეკითხვებზე. Კვლავ დავაყენეთ ახალგორში მცხოვრების სამოქალაქო აქტივისტის თამარ მეარაღიშვილის დევნის საკითხი და მიმართეთ საერთაშორისო ორგანიზაციებს, რომ გამოიჩენონ დაინტერესება ამ საქმესთან დაკავშირებით. Გარდა ამისა, ვისაუბრეთ, რა თქმა უნდა, უკანონო ეგრეთ წოდებული ბორდერიზაციის შემთხვევებზე. Საუბარი შეეხო საქართველოს მოქალაქეების უკანონო დაკავების ფაქტებს და ასევე ადგილობრივი მკვიდრი მოსახლეობისათვის საოკუპაციო ხაზის გასწვრივ თავისუფლად გადაადგილების შეზღუდვას. განისაზღვრა შემდეგი შეხვედრის ჩატარების ვადა, დრო, ეს გახლავთ 2019 წლის 8 თებერვალი. 82-ა ტატონაშვილის სია, ეს გახლავთ პარლამენტის მიერ მიღებული პოლიტიკური აქტი. IPRM-ი გახლავთ დეპოლიტიზირებული ფორმატი, აქ არ ხდება პოლიტიკური საკითხების განხილვა. Ამ საკითხს ყოველთვის სვამენ დე-ფაქტო რეჟიმის წარმომადგენლები და ყოველთვის, როდესაც ეს საკითხი ისმებოდა, ჩვენ ცალსახად მივუთითებდით, რომ ინციდენტების პრევენციისა და მათზე რეაგირების მექანიზმის ფორმატი შექმნილია დეპოლიტიზირებული საკითხების განსახილველად, მიზნად ისახავს ადგილობრივი მკვიდრი მოსახლეობის პირობების გაუმჯობესებას, ყოველდღიური პირობების გაუმჯობესებას. ამდენად, დღევანდელ შეხვედრაზე ეს საკითხი არ დასმულა და ამ კუთხით პოლიტიზირებას ადგილი არ აქვს. დე-ფაქტო რეჟიმის წარმომადგენლება წამოჭრეს ატოცთან დაკავშირებული, ატოცში მიმდინარე მოვლენებთან დაკავშირებული საკითხი. ჩვენ მათ განვუმარტეთ, რომ სამოქალაქო მოძრაობა იმყოფება საქართველოს ტერიტორიაზე, სიტყვის, გადაადგილების და გამოხატვის თავისუფლება გარანტირებულია საქართველოს კონსტიტუციით, არ ირღვევა არანაირი კანონი. ამდენად, მათი პროტესტი, მე ვგულისხმობ, დე-ფაქტო რეჟიმის წარმომადგენლების პროტესტი მოკლებულია ყოველგვარ საფუძველს. საკითხი დაისვა იმ კუთხით, რომ მათი აქტივობა ხელყოფს გარკვეულწილად უსაფრთხოების გარემოს. Maurida, da, per ispirare, Goris Municipalitetis, Agrebulus, Gapartoe, Bulicom.